მოგესალმებით, მე გახლავართ თამილა როინიშვილი, ონკოქირურგი, მამოლოგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი. დღეს გესაუბრებით ისეთ აქტუალურ თემაზე, როგორიც არის ძუძუსკიბო, ძუძუს დაავადებები, მათი პრევენციის მეთოდები. საქართველოში ყოველწლიურად ფიქსირდება დაახლოებით 1600 ძუძუსკიბოს პირველადი შემთხვევა, რაც შეადგენს ონკოპათოლოგიების დაახლოებით 25%. ცნობილია რის ფაქტორების ორი ჯგუფი, ასე ვთქვათ, ფაქტორები, რომელთა შეცვლაც ჩვენ შეგვიძლია და რომელთა შეცვლაც არ შეგვიძლია. ანუ ძირითადად მაინც ეს არის გენეტიკური ფაქტორი, რომელიც განსაზღვრავს ადამიანის ორგანიზმის ინდივიდუალურ თავისებურებებს, რაც გულისხმობს ინდივიდუალურ მეტაბოლიზმს, ინდივიდუალურ მიდრეკილებებს სხვადასხვა დაავადებების მიმართ და ასე შემდეგ. თუმცა არანაკლები მნიშვნელობა აქვს ასევე გარემო პირობების ზეგავლენას, რომელთაც შეუძლიათ გარკვეული მოდიფიცირება მოახდინონ აი ამ მიმართულებით. რისკ ფაქტორებს წარმოადგენს ადრეული მენარხე, გვიანი მენოპაუზა, გარკვეული ჰორმონული დარღვევები, ორსულობა, ლაქტაციის არქონა, ადრეულ სიცოცხლის გარკვეულ ეტაპზე ძუძუში ატიპური ცვლილებები, ძუძუს ავთვისებიანი დაავადება და რა თქმა უნდა ასევე გენეტიკური წინასწარ განწყობაც, რაც გულისხმობს 3 და მეტი წევრის ძუძუსკიბოთი ავადობის შემთხვევებს ახლო ერთი რიგის ნათესავებში. ერთადერთი საშუალება, რითაც ჩვენ შეგვიძლია თავი დავიცვათ ძუძუსკიბოს განვითარებისგან, ასე ვთქვათ, ეს არის მისი დროული დიაგნოსტირება, დროულად დაწყებული მკურნალობა, რაც შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ რეგულარული სკრინინგული გამოკვლევებით და იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ პრეტენზია გვაქვს, რომ უფრო ადრეულ ეტაპზე მოხდეს ძუძუსკიბოს დიაგნოსტირება და არა უკვე მაშინ, როდესაც იქ კვანც სინჯავს პაციენტი, წარმონაქმნია და ასე შემდეგ. ამაში უკვე ძალიან გვეხმარება, რა თქმა უნდა, თანამედროვე ტექნოლოგიური მიღწევები, აპარატები, იგივე მამოგრაფიული და უშედეგოდ სხვადასხვა რეჟიმის მქონე, იგივე ტომოსინთეზის კონტრასტული რეჟიმის მქონე და ასე შემდეგ. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ძუძუს თვითგასინჯვამ აქტუალობა დაკარგა. რა თქმა უნდა, ქალბატონი უნდა ცნობდეს და იცოდეს თავისი ძუძუს სტრუქტურა. ამისათვის თვეში საკმარისია თვეში ერთხელ, იგივე ბანაობის დროს, ხშირად საუბრობენ ამაზე, მოხდეს თვითგასინჯვა. როგორ ხდება ეს? ახლა სარძევე ჯირკვალი იყოფა 4 დაახლოებით ნაწილად და შესაძლებელია გასინჯვა მოხდეს დვრილიდან პერიფერიის მიმართულებით 4-ვე კვადრანტში და თვითონ ცენტრალური მიდამო. ეს ერთი მეთოდი თვითგასინჯვის და მეორე შესაძლებელია დვრილიდან დაწყებული წრიული მოძრაობებით, ასე ვთქვათ, შემოუაროთ საარძევე ჯირკვალს მთლიანად და მოვიცვათ მთლიანად. ეს უნდა მოხდეს როგორც ვერტიკალურ პოზიციაში, ну დაბანის დროს ხელი უფრო ადვილად სრიალებს გასაფნული და უნდა მოხდეს ეს დაწოლილ მდგომარეობაში. ერთი კონკრეტული რეკომენდაცია ამის შესახებ არ არსებობს. რა თქმა უნდა, ეს გულისხმობს ცხოვრების ჯანსაღი წესის, ასე ვთქვათ, წესად გახდომას ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რაც მოიცავს ჯანმრთელობას, ზომიერ ფიზიკურ დატვირთვას და ასე შემდეგ. ცხოვრების ჯანსაღი წესის შემადგენელი ნაწილია სწორედ ჯანსაღი კვება, რაც გულისხმობს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების მიღებას, რითაც ორგანიზმი უზრუნველყოფილი ხდება მისთვის სასარგებლო ელემენტებით. ხშირად არის, რომ მივაწოდოთ ორგანიზმის საკმარისი რაოდენობა მისთვის საჭირო სასარგებლო კომპონენტების და ნივთიერებების, საკმაოდ დიდი რაოდენობით ამა თუ იმ ტიპის საკვების მიღება გვიწევს. მაგალითად, ავიღოთ წითელი ღვინო, რომელიც ძალიან ბევრ ანტიოქსიდანტს შეიცავს, იმისათვის რომელთა ერთ-ერთი ისეთი წარმომადგენელი არის რესვერატროლი, იმისათვის რომ მივაწოდოთ ორგანიზმის ოპტიმალური კონცენტრაცია, საჭიროა 3 ლიტრი წითელი ღვინის მიღება. არის სხვადასხვა პრეპარატები, რომლებიც აერთიანებენ, ასე ვთქვათ, ორგანიზმისთვის სასარგებლო ნივთიერებების კომბინაციას წარმოადგენენ. Ну, мати ერთ-ერთი წარმომადგენელია ინდონელ პარტნერი, რომელიც შეიცავს ინდოლსამ კარბინოლის და რესვერატროლის საკმარის რაოდენობას და აღნიშნული კომბინაციის გამო აუმჯობესებს ორგანიზმში მიმდინარე
პროცესებს, იგივე ჰორმონული ბალანსის წონასწორობის დამყარებაში გვეხმარება, იგივე თავისი ანტიოქსიდაციური ბუნებით უჯრედს ეხმარება, მასში მიმდინარე ასე ვთქვათ მანკიერი პროლიფერაციული პროცესების პრევენციისთვის და საბოლოო ჯამში დადებითად აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე.